სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე. გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45. ემიგრანტი ბრუნდება. ესე იგი არ მჯერა რომ საქართველოში ვარ, გოგო 10 წლის მერე ისეთი ბედნიერი ვარ, როგორ მომნატრებია ჩემი ქვეყანა არის. შენც მალე გისურვებ დაბრუნებას, ჩემო კარგო. კაი, შევედი ხა ჩემებთან მელოდებიან, ალბათ ერთი სული აქვს, როდის შევალ კარებთან მდგევარ. კაი, მიდი, კოცნი. მოვედი! რამდენი ხართ ღმერთმა გამრავლო თქვენ გენაცვალეთ? რამ გაგაშეშათ, ხალხო, რა ხდება? ხო, მშვიდობა გაქვთ. ნუ გზარი, მიდი, ჩანთები შემოიტანე. არ ყოფილა ხელსარიე ჩანთები. რამდენი ძალიან როგორ მომენატრეთ, მართლა. დეგა 10 წელი ხალხო, ირაკლი დედიკო. როგორ ახარ ჩემო საყვარელო? მოდი ჩემთან. ის დიდი ჩანთა სადაა? რომელი დიდი ჩანთა, კაცო? საჩუქრების. ყველა ჩანთა აქ არის და მანდ არის საჩუქრები, ყველა. ყველა საჩუქარი აქ არის? ამაში. ყველა მანდ არის. ამაში ყველა საჩუქარი? რა იყო? ყველა აქ არის. მაგაში ყველა საჩუქარი? კაი ბიჭო, იქნება პირდაპირ $100-იანებს გვირიგებს ყველას, კაცო, რა ახლა რა ის არის? ნუ გაგიჟდები მაგაზე. ან ასებროიანებს, კაცო. $100-იანებს ახლა. ერთი წუთით ამომასუნთქეთ, ხალხო, რა იყო? $100-იანები და ევროები არ უნდა მომიკითხოთ როგორ ვარ. არ მოგენატრეთ. ერთი წუთით, ხალხო, ერთი წუთით ჩემ ხარს 2 წამი და ველაპარაკები. მოდი ბიჭო, აქ ერთი წუთით შენ. რა ხდება მითხარით, უცებ მომიყევი ამდენ ხალხში ახლა ველაპარაკები. რა გითხრა, ძველებურად, ნორმალურად. არა, ძველებურად რო ხარ, ხედავთ. ხო და რატო ხართ ძველებურად? რამდენ ფულს გიგზავნით? რატო ხართ ასე მითხარი? რა გინდა? ხო, რაღაცა ფული გამომიგზავნეო, ბიზნეს ვიწყებო, რომ მაგარსოთ და რომ ჩამოხვალო, მოგიყვებიო, რა ბიზნესი დაიწყო მომიყევი. ეხა არ მალაპარაკო მაგაზე დღეს და მე რატო დღეს რატო არა? არ არის ეხა დღეს და მე მოგიყვები ეხა არ არის. როდის მომიყვება? კაი, მომისმინე. რა ის არის და ეხა PSG-რო ინტერს ფინალში რო გააპოსტა კვარარო ტენის ერთგო პირველ ტაიმში პირველ კუთხურსო. თავი დამანებე ეხლა. თავი დამანებე. მე რეგე. მითხარი თამარაში. მოდი ნაი. ერთი ბატო, დიახ. კი, გადავიხდი აუცილებლად. კი. ერთ წამი დამელოდ. დაილი. ხო. შენ უკან როდის ბრუნდები? რა ვიცი, 10 დღეში წავალ. 10 დღეში წავალ. კი. ხო, 2 კვირაში გადავიხდი მაგთან ხას. კი ბატონო, კი 2 კვირაში დავხარავ სრულიად, თლიანად შემოვიტან და თან გადმორიცხვებით, ანუ თქვენთან აისახება. გზავნილები, მიხვდით? კი ბატონო. ნაილიკო, შენით ვართ აღფრთოვანებულები. კაი, ახლა რა ლაპარაკია რა. სამბობ, ნაილი. შენ რო იმ დღეს მურთაზის გამოუგზავნი 1000 евро. ხო. სუფრა გაიშალა. კაი რა. სხვარი დაკლეს. 1-5 ჯერ თქვენ შენი სადღე გწელო. რატო იქ? და კაი. მაგრამ ეგ 1000 евро, გოგო. საძინებლისთვის არ გამოგიგზავნეთ? ხო, კი. მერე? კი, ეხლა და ბიჭებიც იყვნენ წასულები, იყვნენ მოიარეს მთელი იორმუღალო. ბერიშოვეს იქ საძინებელი და ბარემ ცხარი გამოაყოლეს ხელს ეხლა და მერე ვიქეიფე ჩემს სახელზე. კაი, კაი, შენ როგორ ხარ? უბრალოდ რომ ვკითხო. კი ბატონო. ნაილი შენ ხო არავინ ყავს საზღვარგარეთ გზავნილები რომ გამიკეთოს. ეთიორე გადმომიგზავნოს, ხო არავინ. მაიცა ხო არავინ მყავს რას ნიშნავს? მე თვითონ ვარ საზღვარგარეთ. არა, შენ ვერ შეგაწუხებ. არა, ნაილი შენ ვერ შეგაწუხებ. რა გინდა მითხარი? არაფერი, არა, კაცო, მე მაგაზე როგორ შეგაწუხებ? კაი, ეხა მითხარი დაწყებული გაქვს, კაცო. არაფერი, სახლის რემონტი მინდა და ეთიორე. და მე რა გჭირდება? გზავნილი რომ დაგიფიქსირდეს. დავაფიქსიროთ, არ არის პრობლემა. დამიფიქსირდება პირველი გზავნილი და კაი, შენ რა შვები მომიყევი რა, ჩემო საყვარელო. ვაიმე, მე რა შვები და გავთხოვდი გენაცვალე. კაი, კაცო. მარი მყავს 2 შვილი და ჩემ შვილებს 1 სული ქონდათ.
როდის ჩამოხვიდოდი საჩუქრებს ჩამოგვიტანსო. აი, სულ არ ვიცოდი რო გათხოვდი, გოგო, იმიტომ რომ 10 წელი რაც წასული ვარ, ერთხელ არ დაგირეკია თაკო. ერთხელ არ მოგიკითხება. როგორ არ დამირეკავს, გოგო, გუშინ გირეკავდი და გამორთული გქონდა. ხალო, გუშინ გზაში ვიყავი და მაგიტომ მქონდა გამორთული. მანამდე ერთხელ დაგერეკა, ხო შეიძლებოდა. ეხა გზაში თუ იყავი, მე რა ვიცოდი, მე ჩემი მოვიხადე, ჩემი ვალი და. ხო და რა ვიცი, ეხა საერთოდ არ გამითვალისწინები ხარ შენ საჩუქრებში, მაგრამ რაღაცას მოგიძებნი. ორ მოგაწოდო რა. არა, მოიცა. რაღაცას მაინც. აი ეს მაცივარზე მისაკრობი, ნახე ჩემგან, სულ მე გაგახსენდები რო შეხედავ. გოგო, მაცივარზე მისაკრობი 1.50 ცალი მაქვს და მაცივარი მაინც ჩამოგეტანა, რა თმინდოდა ეს? რამე მაისური შარვალი ისეთი არაფერი ჩანთა არ წამოგიღია ჩემთვის? არა, ჩამომიტანი. ნაილი, შენ 1 წლიანზე გაწყობს თუ 2 წლიანზე? რა, საერთოდ არა, ურავთ აირჩი 1 წლიან თუ 2 წლიან? ვაი, მე იყოს 2. ხო, 2 წლიანზე შემი. გოგო, მართლა არაფერი ჩამოგიტანია. გოგო, არ გამითვალისწინები ხარ, საერთოდ გადამავიწყდა, კაც რაღაცა ხო შეიძლება დაავიწყდეს ადამიანს, დაგერეკა გამახსენდება. კაი, მაშინ წავედი მე, აბა. კარგად, ნაილი, მე მეგონა რამე ჩამომიტანე, მართლა კი არ მომენატრიან, რამე გამატარე. ამას უხურე. ტაქსის ფული დამხარჯე რა. ამას უხურე რა. შენ მომიყევი რა შვები რა. ვაიმე, აი ხო გეგონათ რომ მე ნაილის დავავიწყდებოდი და არაფერი ჩამომიტანდა. ვაიმე, ნაილი არ აი ახლა, აი გაჩერდი. ისე არ ჩამოდისო, ჩემ შვილს თავის ნაცვლს 500 евро არ ჩაახუტოს ბავს. არ მინდა ეხლა, არ მინდა, არც 500 მინდა, არც 1000 და არც მეტი ნაილი. გეხოცები ეხლა, შრომაში ხარ ქალი. აი ეს მაისური, ეს არის ვერსაჩე. ნაღდი, იმაში გიყიდე მაღაზიაში. ჩამოგიტანე შენ დაგაკვდება ტანზე. ნახე რა კაია. აჰა. აი ეს ჩემგან. აი ხარისხია, ნახე რა კაი ხარისხია. რა? მაისური ჩამომიტანე ქალო მარტო. მოიცა, აბა რა უნდა ჩამოგმეთ რა არ მოხდა. მოიცა, მაისური რო არ ჩამოგეტანა ეხლა საზღვარგარეთ და აი ამ სისულელე მაისურს აქ ვერ ვიყიდი რომ ჩამომიტრიე. რა დღეში ხართ, კაცო, თქვენ ვერ გავიგე, მაშინ რა უნდა ჩამომეტრია აქ ისეთი, აქ რო არ არის. ევრო გენაცვალე. რა ევრო. და შენ სადაც ბრძანდები, აცხადე შეკიდა. შენ სადაც ბრძანდები ქალბატონო, მან ხეზე აბია ევროები. ჩამოგეგლიჯა 1-2 და ჩამოგეტანა შენი ნათლულისთვის, მაგრამ არა, შენ შვილს ხო კარგად ჩამოუტანე რაღაცეები. ჩემი შვილი ახლა შეუხედავია, მაგიტო არ ეკუთვნის, დედა მოუკვდა მაგას. გოგო, ეს ჩემი შვილია და ჩამოუტანდი შვილს, აბა რას ვიზამდი, რაღაც აკვირია. შენ შვილს უნდა შეტანო ყველაფერი, ხო რაც კი გაქვს და შენ ნათლულს არაფერი. წამოდი აბრძანდი ფეხზე, არც ისეთი ნათესაობა მინდა და არც არაფერი, ჩამომიტანა მაინც. რა ხდება? რა მომში ხართ? რა ხდება? საერთოდ ეს უმადური ხალხია. ჩემთვისაც იქნება რაღაცა, მოდი გიცოთ. გაჩუმდი, შენ კი შენ იმხელა ხარ სად არის შენი ზომაკაცასმანი იტალიაში. წავეთრი ერთი რა. ეს წაიღე, ხალო, გულით გიყიდე. იატაკი საწმენიტილო. ესენი ვინ არიან? რა ხდება? გოდიში ნაილი, გადახდა თვის ბოლო გაწყობს თუ დასაწყისი. შენ რა შემაწუხე, კაცო? არა, უბრალოდ თვის ბოლო გაწყობს. იყოს თვის ბოლო. თვის ბოლოს იქნება პირველი გადმორიცხვა. დედა. პირველი გადმორიცხვა დაფიქსირდება ხო თვის ბოლოს. აი, ეგ პატარა გექნება, შენ გაუშვი, კაცო. ხო, მოდი აქ დამიჯექ. ვერ მოგაქციე ყურადღება, ანა. შენ არ გოდიში, რა ხალხია? ხალხი ხოჭი რა უმადურია. რაც უფრო მეც უკეთებ მეტი. ზუსტად ეგრეა რა. მე ხო ჭკუა ვერ ვისწავლე თან. აბა იმას ეს, იმას ის, არავინ მადლიერი არ არის. ხო, შენი ბიჭისთვის მაგ საჩუქარი მოიცა ერთი წამით. გოდიში რა. არა, ნახე. ნაილი, რო რამე თავდები ყავშე, ხო? არცალია ცოტა ხანი თავი დამანებე ეხლა, კაცო. კი. აი ეს მაისური შენი ბიჭისთვის, ნახე. თან კაი ხარისხია. ხოდის 19-ის გახდა. რას ლაპარაკი? დედა რა მალე გადის? ცხრილს იყო შენ რო წახვედი. ხო, სკოლაში დედა. არა, არის ნერვიულო მეც დამავიწყდა რომ ხო, ისე თქვენც რომ მოგეკითხედა. ხო დაგირეკავდი და განახები. დაგენახებიათ ბავშვი და გავიგებდი ზომას, მაგრამ რა ვიცი, აბა რა უხუე ამას. კაი, ის როგორ ყავს უფროსი? ლაშა, რა შვება კრიმინალია გოგო ისე თუ ესე გამოსწორდა. რა გამოასწორებდა ნაილი მაგას
მაგით ირჩენს ბავშვი თავს და რაკნას ახლა დარბის ბაიცი და მაიცე და მესმის მაგანაც რაკნას. აი ლაშასთვის მაგ საჩუქარი. მე რა სამოგზაურობ. ზუსტად ვიცი რომ ძალიან გაუხარდება მიუტანე ჩემგან ნაილი და იდამ გამოგიგზავნა თქო. ნახე. ძალიან კარგი, ძალიან ძვირად ღირებული იარაღია. ალბანელებმა ამარჩევინეს. ეს საზღვარზე მომდატანე. კი, ისე გადმოვიტანე, არა, ისე გადმოვიტანე ლამაზად. აი, გაწიე იქეთ არ გიქნა. გადაირევა ბავშვი. ხო, მეც მაქვს შენთვის საჩუქარი. თუიმე, არ მჯერა საჩუქარი, არ მიმიღია, რა ვიცი, რამდენი წელი. რა საჩუქარი? დედა რანაირი გოგოა? ეზოში. ხო იცი, ალუშის ხეროა, პატარა, მაგრამ მინდა რომ აი ეს ტყემალი გაგატანო. შენგენაცვალე სუვნატო ტყემალი გაგიკეთე და წაიღე. მეტი არ გამოვიდა, თორე ხო ისი აუცილებლად გაგიკეთე. ძალიან დიდი მადლობა, ეს ყურადღება არის მთავარი რა. ჩანთი გაგატან და მე ის ჩანთა არ გადააგდო შენ. რაღაცა იქ შოკოლადები, იქაური რაღაცა მიხით პატარ-პატარები. გაგილაგებ და გამოგიგზა. კაი, მომეცი ეს ჩანთა და არა, ეს ჩანთა არა, იგი. აგი რამ ჩანთა. გაგატან და რამ ხელა ჩანთა არის? ხალო, რა ხდება? ეს უნდა გაგივსო და გამოგიგზავნო მერე იქედან. ერთი ბოთლი ტყემლის? შენ ნუგზარი რამ ხელა ჩანთას მატან და ის არ ვიცი, თორე არ მე. არა, ნუგზარი გამოგატანდა, დარწმუნებული ვარ, კი. ანუ ხემალს გატანე ხლა ამ ხელა პატიცება, რა გახდა ხა ის პატარა მოცარტის შოკოლადი ცენტები ღირს კაცო, გან არა არის მაგდენი. ანუ ეხლა ტყემალს რომ ატან თან მაყვედრი ერთ ბოთლ ტყემალს? თუ რა გინდა? ჩემო კარგო ალუჩის ტყემალია თან ისეთი რომ რა ვიცი, უძვირფასი. აი ახლა რა სულ მინდა ეს შენი ტყემალი და წაიღე აქედან. უყური ამას. საში ჭირდება შენი იაფასიანი შოკოლადიები. ადექი ნუგზარი წავედით. კარგად ბრძანდებოდა. კარგად ბრძანდებოდა. ხემას გამოგიგდა. აღარაფერს. მე სულელები არიან. გამოდი. მაინც ნაილი გილოცავ. დამიმტკიცდა. მომისმინე. არაფერი კაცო. შენ შეგვიძლია ხო მივიდეთ ორშაბათს და ადგილზე თანხა რო ავიღოთ. კი, აქ ვარ ჯერ. ხო, ორშაბათს მოვალ და გამორჩები იქ და ორი კვირიდან მე დაიწყე. ვაიმე, შოქში ვარ, ხალხო, რა ხდეს, რა ხალხია, ვერ გავიგე. კაი, დაწმადია. არც ერთმა არ მომიკითხა, ალბა ნაილი, როგორ ხარ, რამე ხო არ გიჭირს, ჯანმრთელობით ხო არაფერი გაწოხეთ, მოგვენატრე, ერთი სიტყვა ასეთი არავის არ უთქვამს, გადავირიე, რა ხალხია. კაი, დამშვიდი ნაილი. მოდი ჩემთან, ირაკლი, ვერ მოგეფერე, დედა. ვერ მოგეფერე, ამდენი ხანი. ჩვენ რო რამე ბინასკო ჩადებ შენ ხო არ იქნება. აი ხა გამასარი აქედან, ჩქარა. ანუ არ იქნება პრობლემა, კი ბატონო, კი ბატონო. გაშვები, დედიკო. მე რა ჩამომიდა. ვაი, დედა. აი დიდი ჩანთა როა, ნახე. ის ჩანთა არის ძალიანად შენი, ლეპტოპი, ტელეფონი, ტანსაცმელები, ფეხსაცმელები, ბოტასები, კეტებიც რა, კაი რაღაცები ჩამოგიტანე, გახსენი, ნახე დედიკო მერე. და всё. ანუ უკმაყოფილო ხარ დედა? რა ვიცი. ანუ რამე სხვა გინდოდა? რავი, მეგონა მეტ რაღაცას უჩავ. მეტი რა უნდა ჩამომეტანა შვილო? რავი, ეხა ეს ბოტასები და ლეპტოპი და ტელეფონი ვისე ყოფა მარტო. აიმე, ბიჭო, 2 წელია შენ და მამა შენს გეხვეწებით, ტყემალი გამომიგზავნეთ ხო და ეგ მაგას ვერ მოაფით თავი. და კიდე აქეთ ვთხოვთ რაღაცეებს, საერთოდ არ უნდა ჩამოსულიყავით. გურამი ბაბუას ნახვა რო არ მინდოდეს. ფეხს არ ჩამოვადგამდი აქ. უი გოგო ნაილი. რა ხდება? გურამი ბაბუა მოკდა. რას მეუბნებები ბიჭო? დედა ჩემი გურამი ნაილი რო ჩამოვა იტალიიდან ჩამომიტანოს გრანიტის ქვაო. საწყალი. დამანებეთ საერთოდ. რა შვები, სად მიდიხარ? მივდივარ და ფეხი ჩამომდგმელი არ ვარა, გრანიტის ქვა უნდა ჩამოვიტანო. გურამი ბაბუასთვის? არა, თქვენთვის. ჩემი ფეხი და გზავნილები ამ ქვეყანაში აღარ იქნება. კაი, მამა, დაჯექი, არ ინერვიული ხარ. ის ერთი კვირა გაბრაზდება, მაქსიმუმ არ გამოგზავნა, ერთი კვირის მერე ხო იცი დაავიწყდება, ისევ დაიწყებს გამოგზავნას. ყვარა გაიტანდეს პირველ ტაიმში და მე ნახე შენ, სადაა პულტი? აუ, იმენა, ყვარა, აუტი უნდა მოვაწოდოს პირველი PSG-მ. იმენა, მაგარი კუში ქონდა მაგას. ნაილი. წავიდა გრანიტზე. სიახლე გვირილაში გაატარე მეგობარი ბარათი და მიიღე ორმაგი სარგებელი. უფრო იაფი ფასები ნებისმიერ შენაძენზე და 5% მეგობარ ბარათზე.
გადაცემის პარტნიორია სუპერმარკეტების ქსელი გვირილა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.